გათენდა ბიჭო უკვე. უფ, რა კარგად მეძინა. რა მხლაზე ნათელზე. გემი, უცხვაური გემი ძმა. აზრი არ ვარ. მოდი შევამოწმოთ ვინმე თუ იქნება იმ გემში, აბა, ეგება რამე ვიშოვო. ყოველთვის უბრალოდ ხშირად არ ვხედავ ამ უცხოურ გემებს და იმედია ახლა მაინც რამეს აღმოვაჩენ ამ გემში. დავაი, დავაი, ვიცუროთ, ვიცუროთ. ცურვის გარდა აბა სხვა რა უნდა ვიცოდე. ობა, რაღაცა ხმები მოდის ძმა, მგონი. ვინმე არის ამაში? ნახოთ აბა. ეი! შენ ვინ ხარ? გადი, გადი. შენ ვინ ხარ? ვინ ხარ, გამალები, გამალები არ გამცემოთ. ვინ ხარ, საიდან ხარ? არ ვიცი საიდან ვარ, მე თვითონ არ მახსოვს. რას ქვია არ იცი საიდან ხარ? პასპორტი მანახე. პასპორტი? იცი ახლა სად ბრძანდები? აი, სად ბრძანდები, არ ვიცი და მაგ კუროკუმას ქალაქში ხარ. კუროკუმა რა არის, ძმა, გამალები თავი გადავხტები საერთოდ. არა, არა, არ წახვიდე, არ წახვიდე, არ წახვიდე. ვინ ხარ შენ? რატო ხარ აქ? ხარ? აქ ვცხოვრობ, აქ ვცხოვრობ. წამო განახებ ჩემ სახლს, გინდა? იცი რა არის მაგაში კარგი რომ მეც ბომჟი ვარ. კაია, წამო ჩემ სახლს განახებ, გინდა? ვა, შეგიძლია გამიყო? არა. წამო ჩემ სახლს. მართლა კი არა ძმა, რა თქმა უნდა. ბეჯო, ეს რა, წამო ჩემ სახლს განახებ, გინდა ერთად ვიცხოვროთ. შეგიფარებ. ამ 2 დოლარის სანაცვლოდ, 2 დოლარის სანაცვლოდ შეგიფარებ, წამო. და იცი რა მაინტერესებს? რა? ანუ სად ცხოვრობ შენ სახლი, პრინციპში? კი, ძალიან კარგი სახლი მაქვს. პრინციპში ბომჟი ხარ და სახლი როგორ გექნება? ძალიან კარგი სახლი მაქვს. წამო, წამო, განახებ. მალე წავიდეთ სანამ ძალიან კარგი სახლი ხარ. ისე ჩვენ შორის დარჩეს. ძმა, რამხელა მოუარე და აქედან ამოსვლა ისე ჩვენ შორის დარჩეს და აქ მოსაცურად ნავი იქ არ იდგა და ხელით მოცული. ჩაჯე, ჩაჯე, მე წაგიყვან. და ეს ნავი მოიპარე თუ? არა, ეს ნავი აქ ეყენა. რატო მოიპარე ძმა? არა ძმა, მე არ ვიპარავ. არ იპარავ. კაი ცხოვრები ცხოვრობ, ხო? აგერაა ჩემი სახლი, წამომყევი? იცი რა მაინტერესებს? ხო. სკელეტონი რატო ხარ? ცეცხლში დავიწვი და სკელეტონი გავხდი. იცი რას გავხარ? აი ტიპს რო ფილმიდან ტიპს რო ცეცხლი უკიდია თავზე სკელეტონს. აა ხო ვიცი, კაია, ნახე რა მაგარი სახლი მაქვს, თან ოროთახიანია. ეს რა არის ძმა? ძმა, ძალიან მშვენიერი. რა ეს ძმა? აბა რა ძმა? არა მე რას ვამბობ, საერთოდ ესეც არ მქონდა. ხო, ახლა 2 დოლარი მაქვს. სო, ტაქს გამ. კაი, ხო, აქ იცხოვრებ შენ, აგერ ლოგინი არის, ცოტა რბილა რამ, მაგრამ უშავს. აქ ხელს პირს დაიბანს იბანავებ, <laughs> დავიხრჩობი, უი. და კიდე გარეთ არის ტუალეტი, წამო განახებ საჭირო ოთახს. თუ მოგინდა, მგონი გინდა ძმა, წამო. აგერ შედი. ოღონდ ხელად იყავი, ფეხი არ ჩაგივარდეს. ფეხი არ ჩამივარდეს? ხო, ხო, შედი. გადი ძმა, არ შედი, შედი. დაკეტე, დაკეტე. დაკეტე. ძმა ჩამაგდო ტუალეტში, გადი. დაკეტე. მოვიღოთ. გადი აქედან! ო, კაი, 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 კაი. აგერ ძმა, აგერ წამოწვლა შეგიძლია და ზაგარსაც მიიღებ. ქალაქში გავიდეთ რა, ძალიან მშია იქნებ რამე იყოს, ეხა ვეღარ მიცნობ. ხო, არა, ხანდახან შეგიძლია თევზები მოინადირო წყლიდან. ისე პრინციპში გაყიდვა ხო შეიძლება თევზების? კი, მამ ძალიან უმი თევზი და თან გადამამუშავებელი ძალიან ცუდად იყიდება. ბიჭო, და იცი რა მაინტერესებს? ხო. ანუ თვითონ სად იბარებენ მაგ თევზს? აი ქალაქში იბარებენ იქ. საჭმელის მაღაზიებში იბარებენ ალბათ, ხო? ხო, ხო, კაი. კიდე ცეცხლი დასანთები გვაქვს თუ მსყიდულობთ. წამო მე წაგიყვან დაჯე, დაჯე. ცეცხლი დასანთები რითით დავანთოთ? უხახუნებ ხოლმე ბევრს და ცეცხლი ეკიდება. ჯოხებს უხახუნებ ხოლმე. აა, კაი ძმა. და ხე ეგერ წყალქვეშა ისაა ჩემ ცხოვრებაში არასდროს არ ვარ იქ ჩანასვლელი, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ღირს. ბომჟი ხარ ალბათ და ძალიან ძვირი ღირს ჩანასვლა. ერთხელ ცადე შეპარვა და კინაღამ ზვიგენებმა ჩამყლაპის. ეგ ამ ქალაქს გამიგია და ეგ რო შიგნიდან, აი აქედან უნდა ჩახვიდე, არა? ხო ვიცი და მოდივარ აქეთ და ხე აგერ შეპარვა რო გინდოდა ალბათ მაგიტო. აგერ ეს არის. ისე ცოტა ხალხია აქ, ხო? კი, კი. აქ არის სტაფილოები და ისინია. წამო აქეთ არის კიდე. ალბათ ეს 1 დოლარი იქნება ყველა ალბათ, ხო? ყველა, ხო, 1 დოლარი ღირს. იქნება თვითონ ის. ხო, ხო. და ის მუშაობა ხო შეგვიძლია? კი, კი, მუშაობა შეგიძლია. კაი. ეს არის ნებისმიერი 64 ბლოკი 10 დოლარი. ხო, ანუ ანუ სახლის აშენება შეგვიძლია. ნაკვეთი იყიდება აქ სადმე? ნაკვეთი? კი, იყიდება, ოღონდ ძვირი ღირს ცოტა. აქ ძვირი ანუ ბლოკების ყიდვა შეგიძლია რა. აუ, რამდენი ბლოკია? ზემო ზოგი ცარიელია, მაგრამ არა უშავს. ხო, ვიცი, აქ დაიმონდებიცაა პროსტო. იმედია ზემოთ სახლის ისინი იქნება. კი, ზევით არის სახლის ნივთები, აგერ ხეები, ლოგინი. აგერ ჩასახდომიცაა ქვემოთ. მოკლე გზაზე. კიბე იყო და მოტეხეს. ხო, აგერ კრაფტინგ თეიბლიცაა და თუ გინდა დაქრაფთავ რაღაცეებს. აა, ბაზარი არა. წამო საჭმელი ვიყიდო, თორემ გშია ძალიან ძმა. გეტყობა რო გშია, გეტყობა. წამო, წამო. წამო. აუ, ფეხიც მტკივა. მალე წამო, მოდი მე გაგიკურნავ ფეხს. იმდენი მოდი, ძმა ამოგდებული გაქვს, თუ გინდა ჩაგიცვა, მოდი. არა, იმდენი მირტყეს ძმა, იმენა უკნიდან გირტყეს თუ წინით? ძმა. რო შემოვდივარ, ხალხი მირტყამენ ხოლმე ხალხი. ჰაუსი? მეინ ჰაუსი ალბათ ჰოტელი პატარა. ხო რა, ადრე აქ პრაიმ ჰაუსი იყო. აქ არის, ანუ აქ არის პატარა სახლი, აგერ ბამბუკები არის, რომლითანაც შაქარს შოვლობთ. აბა ამოდი. და ზევით არის, აგერ დასაჯდომები არის და ოთახები დარჩენა ღირს 50 ლარი დღეში. რა არის ძმა ეს ქალაქია თუ ის არის? ქალაქს ზევით არის აგერ ტელევიზორიანი ლოგინები და ჯობია მალე გავიდეთ, თორე აქაურობის პატრონმა თუ დაგვინახა ალბათ გაგვაგდებს. ეს თუ აქ ტელევიზორი არა, ეს ოთახი შენი იქნება თუ რამე და ეს ოთახი ძმა თუ იშოვეთ რამე. ნეტა ეს ფერმერი რამდენს გადაიხდის არ გაინტერესებს? აბა ახლა შევხვდით და უკვე რა კაი გეგმები გაქვს შენ და გეგმილი ალბათ რეებს გიშვებოდნენ იქ შესაცოდაო. იქ მირტყავდნენ ძმა შენ. გეტყობა ძმა, გაწითლებული ხარ ყველა მხრიდან. წამო, წამო აქეთ. აქეთ წამო ხო, ლამაზია, პროსტა აქ ხალხი რო ჩამოდის ტურისტების გამო მყრიან ხოლმე მე. აქ საჭმლები უფასო არა, არ აიღო, თორე დაგვაპატიმრებენ. არ აიღო უფასოდ. ერთი რომ მოვტეხო არა? არა, არა, ფული უნდა გადაიხადო. აგერ, ანუ თუ აიღებ, მერე ფული კაი, მე ვიცი. აქ გამიგია, კაი ისა რა ქვია, რესტორანი და წამო იქ მაინც ვჭამო, თორე ხო, თუ ანუ საჭმელს თუ აი ეს უეჭველი იმისია თვითონ. ხო. რა ქვია? ხო. ანუ აქ საჭმელს თუ აიღებ, სამაგეროდ ფულიც უნდა ჩადო რა. მივხვდი? საჭმელს თუ აიღებ, ფულიც უნდა ჩადო. საჭმელის ხო, აქ დაჯდომა შეგიძლია და საჭმლის ჭამა. წამო, წამო. მოდი, მგონი გამიგია, აი ჯერ ადრეა და ბევრს ძინავს რა, ხო ხვდები? გამიგია, წამო რა, მგონი აი აქ შევიპაროთ ჩუმად მაინც, ძმა. წყალქვეშ? აი, წამოდი გამომყევი. წყალქვეშ? ხო, მე ვცადე ერთხელ რავი და შენ თუ შეძლებ? დაცვებიც არაა ჯერ, წამოდი. ხო, წამო, ჯერ დაცვები 12 საათამდე არ იღვიძებენ და ჯერ ისაა მანამდე გავგზავნ. ჯერ 11 საათია. ეს რა არის ძმა? არ აქ ისა რა ქვია ისა რა ქვია ამას? ისა შუქურა არის აქ რა. გემები მოდიან ხოლმე და თუ გინდა ამოზევით. აუ, მართლა რა ლამაზია უყურე, გამო. ხო, პროსტა ხალხი გაქვს საერთოდ? კი, პროსტა ის რომ მოვლენ რა ქვია, როცა თვითონ ამის პატრონი მოვა, ფული უნდა გადაიხადო ზევით ასასვლელად, მაგრამ ხანდახან როცა არავინ არაა, მაშინ ვიპარები ზემოთ. აგერ ის რა ქვია, მაინქარტი დევს. რები დევს. აი, წავედით. წავედით. მაინქარტით აქ ვიცი რომ ძალიან ის არის. ე, ძროხებს აქ რა უნდა? წყლის ქვეშ ძროხებს რა უნდა? ხო, ეგ არის უნიკალური აქაური ძროხებია, მარტო აქ იზრდება. და მოვედით. ო, კაქტუსი. წავიდა ძმა. ეს და სად შენი სახლებია? ხო, აქ დარჩენ. მე ვიცი, იმიტომ რომ დავინახე. აგერ ალბათ უნდა დავბრუნდეთ უკან. ბიჭო, რაღაცები აწერია, მოიცა? რუმ 2? ანუ ეს დანიშნულია რა ოთახები, რომელი რომლისაა. წამო შევამოწმოთ უბრალოდ. წამო, წამო. წამო. ბიჭო, კომპიუტერი კაია მაინც. წამო მალე წავიდეთ არ დაგვი. ხო. A few moments later. სადაა ბიჭო, ანუ სახლში რატო წავიდე? მოიცა. შედებილო ბავშვო, მოდი აქ. სად იყავი ბიჭო? საჯირო ისა ცველს შეხვდი? 11-11-ზე ვიყავი და წითელი ბარათი ავირტყი, ხო შენ დებილო, რატომ მიმატ ცველი დავინახე და გავიქეცი. ისიც გაიქეცი. ო. არ არსებობს. მოიცა, რაღაცა წერია, მოიცა. წამო, ნახოთ. იმედია არ დაგვაჯარიმებენ რო აბსტრაქტ ჰაუსი. ანუ უპატრონო სახლი. უპატრონო სახლი? ანუ არავინ არ ცხოვრობს რა ამ სახლში. იყიდება რა? იყიდება. ამას უყურე. რუკასად? აქ რუკა ვიცი ხო, ხანდახან ვაკვირდები ხოლმე. მოიცა. სხვა ქალაქიცა. სხვა ქალაქი? აი, აქ სტადიონიც. არა, ეს უბრალოდ ერთი დიდი ქალაქია, ძმა. არა, სტადიონი ძმა. ხო და თუ მდიდრები გახვდებით, აქ გადავიდე საცხოვრებად ამ ნაწილში. კარგი და მოდი გავისეირნოთ რა, იქით რაღაც სახლი დავინახე, იქნებ ფასი ეწევს. ხო, მართალი ხარ. წამო, წამო. იმედია მიტოვებული არ იქნება ეხლა. პრინციპში მიტოვებული თუ იქნება ვაფშე შევიჭრეთ შიგნით, ე. ძმა არა. შეგვიძლია ნაკვეთი. ხო, ვნახოთ აბა აქ რეები აწერია. ოფ. ჩართვა და გამართვაო. აი ეს ისაა ძმა, ქათმის ფერმაა მგონი. ნუ ალბათ ჩესტებში დევს. ო! რა არის? ო, ძმა ეს ფერმერის სახლია. მიტოვებული იქნება. თითო ნაწილი აიღე, თითო ნაწილი აიღე და გამოგვადგება ძმა. დაიკიდე ძმა, ყველაფერი ავიღოთ. ის მაინც ვერაფერს ვერ მიხვდება, რა ქვია, პატრონი თუ იყო. ხო. ო, რამდენი ხეებია, პირდაპირ ავაშენოთ სახლი, ნაკვეთი ვიყიდოთ და. ბაზარი არა. ოქროც! ოქრო გავყიდოთ. იცი რა არის? წამო ოქრო გავყიდოთ. იცი რა არის? სახლი კი არ ავაშენოთ, ხო არ ჯობია რომ თვითონ ვიყიდოთ ის. სახლი, მოდი ერთ წამი ისინი აიღე. ეს ისინი შენ ქონდეს. ხო, დამჭირდება, წამო. დანარჩენს შევინახო. მაცა. ფიჭო. შევინახო და პირდაპირ. ხო. და დაჟე 8 ოქრო მაქვს. და აქ იცი სახლები რა? ეს ძალიან იშვიათი რაღაცაა ძმა, 1000 დოლარი ხდის ძმა. რა? აი ესენი, აი ესენი. ესენი? ხო, ანუ აი ესენი, რა ქვია? რკინის რაცაა რა, მოკლედ რკინა არის ამ იმაში. ჯერ ორი ლოგინიცაა, ერთად ცხოვრება შეგვიძლია. ხო, რა წამო, შეიძლება გვეღოს. ლოგინები წავიღო ძმა, ტყუილა რო არ ვიყიდოთ. ხო, წამო. ბიჭო რაო? პოლიცია მოდის. პოლიცია მოდის, მგონი გაიქეცი, მალე. იქიდან მოდიან ძმა, ხო. უკნიდან. ლამაზია. თან მარჯვნივ იხედე ძმა, წამოდი და თან მარჯვნივ იხედე, რა ლამაზია. What the fuck? რა დროის ლამაზია ძმა, მე აქ ყოველთვის ხედულობ, შენ არ იყავი აქ, შენ არ ხარ აქ ნამყოფი გეტყობა ძმა. მოიცა. წამო, აქე წამო, ჩემთან წამო ძმა. აქ დავიმალოთ, აქ ჩემი ძმაკაცი ცხოვრობდა აქ ადრე. სადაა შენი ძმაკაცი? ჩემი ძმაკაცი დააპატიმრეს ახლა ციხეში, აქ შეგვიძლია დავიმალოთ ცოტა ხნით. ცოტა ხნით შეგვიძლია დავიმალოთ. აქ ვერ გვიპოვიან. ცოტა ხანი ვიყოთ აქ. A few moments later. რამდენი ხანი აქ რო ვიყავით, მგონი ჯობია გავიდეთ, წამო. წავიდეთ და გავყიდოთ ესენი 1000 დოლარი. გაიწიე რა. ხო, ბაზარი არაა ძმა. იმედია ძმა. ოპა, შენ მოგცემ ყველაფერს და შენ გაყიდე. უი, დაღამებულა უკვე დაჟე. პირდაპირ სახლი ვიყიდოთ, ყველაფერი გავყიდოთ, აბსოლუტურად წავიდეთ. დაღამებულა ძმა. იმენა ძმა, მგონი გათენდა თავიდან თუ რა. პოლიციელები არ მოგზდებენ უეჭვი. წამო აქედან წავიდეთ, მე აქედან მოვედი. საიდან? შენ მოგცემ ყველაფერს და შენ გაყიდე ძმა, შენ უცნობი ხარ და მე ბომჟად მიცნობენ და ეჭვდებიან. ხო, ბაზარი არა მოიპარონ რაღაცა. ეს მაგმა სახლი ძმა. ხო, აქ სიმხურვალე უყვარს და მედიტაციას ატარებს ხალხი და ანუ ამ მაგმაზე დადის შიშველი ფეხით ხოლმე რა, ხო ხვდები? ეგეთი ტიპი არის. ეგეთი ტიპები. უყურე ძმა რა. ხმალი ძმა, ხო. ოი და მე საიდან მოვედი დამავიწყდე, მაგრამ აი მგონი სად მივდივართ ახლა? სად გინდა რომ წავიდეთ? აი რო გავყიდოთ ხო, სადმე? გავყიდოთ, აი წეხა აგერ რკინასთან არ გაიყიდება ალბათ ხმალთან, არა? წეხა წამო აქერ? წეხა რო ვიყავით, ხო იცი? ანუ ხო. რაღაცეები ერთი სტაკი 1 დოლარი რო ღირდა ნებისმიერი ბლოკიო, ეს 1 დოლარი ერთი სტაკი? ხო. ანუ ერთი სტაკი 1 დოლარი, 10 დოლარი უფრო სწორად. კაი. ო, კაი. მივდივარ ძმა? მე ძმა ვკატაობ. საიდუმლო შალკერი იყო იქ. გაიციე ძმა, გაგიდანე. წამო. ესა წახვედი. ვაფშე. ოქროს ამდენად გავყიდი, წარმოგიდგენი. წამო, მალე. ეს აქ გამოქვაბულია. ხო, მაღაროა. ჯემები არის. მგონი დავიკარგეთ. სხვა ქალაქში გავიჭ. შუქურა ეგერე წამო. ძმა შუქურა გემებს კი არა ჩვენ გამოგვადგა. ბაზარი არა. მოიცა. წამო, გამო აქედან. აქედან იყო გასასვლელი, მაგრამ არა უშავს. ეგ გამოგვადგება. უი. წამო. იქით აქეთ, ბიჭო. საით აქეთა, ჩემსკენა, აქეთა, წამო. ე აგერ წენ აქ ვიცა ძმა, აქ ხო არ იყიდება რამე? არა. აქ ეს რა არის? ეს რა, აგერ. ამას უყურე. ამას კაი, ახლა მოგცემ ყველაფერს. და შენ ზევი, ე აქ რა ძმა, აქ აუზიც აქ ვიღაცის სახლია შენ დებილო. ა სახლია. წამო. ო, ვერა ხარ შენ? წამო, ავტომატური სახლი, ავტომატური კარები რომ არის. კი, ამას შენ. ავტომატური კარი. ე იქ რა ძმა? ე კოშკია. აბა სად იყო ძმა ეს ადგილი? აქეთ. ხო გითხარი, აქეთ არის მეთქი, წამო, წამო. აუ, ეს გემი არ დამანახო ძმა და ნებისმიერი რამე. ძმა, მაგ გემი გავძარცვოთ მერე. რა გავძარცვოთ, შეგნით არაფერი არ, ესენი ბომჟები იყვნენ ძმა, რა მომიყვან. აა, ალბათ შენ იმენა ყველაზე ბომჟი იყავი, რადგან შენ გაგლახეს, რადგან შენ გაგლახეს. აუ, ეხა აქ ცალკე. ხელად არ დაიხშო, აუ ძმა, ტორჩიანი მოტე ეხა მაინდა-მაინც. წამო, წამო. აუ, ის მალე უკან დავდგარ თორე. ლამაზია ცი სარტყელის ტორჩი. აი აქ იყო ხო ერთი სტაკი ისა. ეს main house-ია. აა, ეს prime house-ია ხო, ბაზარი არა. პრაიმი უნდა ეწეროს, მაგრამ მეინი დააწერეს ალბათ. ბიჭო, აქეთა, აქეთ, მაქეთ რა გინდა? აქეთაა ძმა, შენ რას მასწავლე, მაგრამ შენ უნდა მასწავლო, მე არ ვიცი ეს ქალაქი. ბიჭო, აქეთ იყო, წამოდი რო გავუმნე. ოე, ოე! მომკალი ძმა და აღარ მინდა ვაფშე. წამო, წამო. სიკვდილი არ გოგია ხა ამ. რა ძმა, მდიდრები გახვდებით, რამდენი ის გვაქვს დახედე. დაჟე ეს 1000 და ეს რამდენი გაქვს შენ ნივთები? ძალიან ბევრი. Main house-ი. აუ, ისე main house-ში მოვედი ძმა. ხე, ანუ ესენი რამდენი გვაქვს? ხეები ესენი? არა, რკინი ძალიან ბევრი, ძმა, ჩანთაში მიდის ყველაფერი. ძმა გავმდიდრ. ეს ბიბლიოთეკა, ეს ბიბლიოთეკა. ლიბერი, ლიბერი. ლაიბრერი, ლაიბრერი, ბიბლიოთეკა, ლაიბრერი, ლიბრარი. მე ინგლისური არ ვიცი, ბომჟი. შენ რანაირად იცი? აგერა ძმა. აგერ რა? შესვლა აკრძალულიაო? აგერ ჩემთან მოდი. შესვლა პირები და რაღაცებია, კაი, კაი. წამო ძმა, წამო, მანდ ჯადოქარი ცხოვრობს, ძმა, მანდ დაგწევ. ჯადოქარი თუ მეცნიერი. ძმა, მაგით და მაგას დაწყე, ყველა შეუძლია და მოდი, აგერ, აგერ. აგერ გავყიდოთ ძმა. კაი, ჰა, მოდი, მოგცემ ყველაფერს და შენ გაიყიდე. კარგი, აუ, პატრონი გასულია ალბათ მოვა. ხო, მოვა. დაუძახოთ და მოვა. მოიცა გადმოვიტანო ჩესტიდან რაღაცეები. ძმა ჩესტში უვლია რაღაცა. რანაირად ძმა? მოდი, ჰა. ძმა! მოდი კიდე აგერ ეს ოქროებიც გატეხ, ისა გაყიდე. ოქროები ალბათ ბევრად გაიყიდება. კიდე ეს მატერიალები სახლის ასაშენებლად გვინდა თუ გავყიდოთ. მოდი, სახლიც ავაშენოთ და ვიყიდოთ და გავაქირაოთ ახალი სახლი. არა ძმა, უბრალოდ სახლი ვიყიდოთ და ეს ყველაფერი გავყიდოთ და $1000 ავიღოთ რა და სახლი ვიყიდოთ იმან 100-ით. 1000? 1000? ხო. და გაყიდა ყველაფერი. სახლს ჩვენ არ ვაშენებთ, მაგრამ ცოტას დიდი ჰა ჰა ჰა. არ მეტევა იმეტას. კაი, მოვა და მიყიდე რა. A few moments later. არა ბიჭო, ახლა მოვედი, საჭმელი ვიყიდე იმ $2-ით, თითო პური მომივიდა. თითო პური, აუ რა გემიერია. პრინციპში საერთოდ არ მშლე, მაგრამ მაინც შეჭა. ხო, მეც. წანგემრიელი იყო, წანგემრიელი. რამდენად გაყიდე, რამდენად გაყიდე? სახლში ისეთი რაღაცები უნდა მოგიყვე. სახლში რა, მიწაში რა. რამდენად გაყიდე? მიწაში რა მინდა ღმერთმა დამიფაროს. რა არის ძმა ზემოთ? საჰაერო ბუშტია. რამდენად გაყიდე? რამდენად გაყიდე? რამდენად გაყიდე? 9700, 10000. 9700, 10000? არ წაიგე. ხო. ბიჭო, აქ რა გვინდა? წამო, წამო, მალე სანამ ამ მაქაურობის პატრონი მაისვრა. წამო მალე. კარგი, წამოვალ, ნუ მოიცა დამელოდე. ძმა ღამურა რატო დაფრინავს? ღამურა ვამპირები ცხოვრობენ ამ ქალაქში ძმა? ასე არ ვარ. უი, ლოგინები ხო წამოიღე შენ? ლოგინებიც მაქვს დაჟე. კაია. წესი დაჯექი ძმა დაღამდა თან დაღამდა. ო, დაღამდა რა ცუდია. მე მივცუ რა, მე ვარჯიში მიყვანს ბევრი. ამით დაგემშვიდობებით ჩვენ. მომდევნო იმაში ვიყიდით სახლს, რა თქმა უნდა. გთხოვთ გამოიწეროთ და დალაიქოთ და ჯერ ჩვენ კიდევ ბომჟები ვართ და ვცხოვრობთ ახალ უცხოელ ადამიანებთან ერთად, რომელიც უკვე მეგობრები გახდით, ძმები ვართ. ერთმანეთს ვაძლევთ ყველაფერს, რაც გვაქვს. რა თქმა უნდა, ფულსაც რა თქმა უნდა, ხო? და მეგობრებო, მეგობრებო, ნახვამდის და ულამაზეს სულ პაკებს შეხედეთ. ხო და მეგობრებო, მეგობრებო, წამო დავიძინოთ. ამ ვიდეოს მხოლოდ სამი ადამიანი ვაკეთებდით, მაგრამ ეგ მესამე ადამიანი უკვე წავიდა. კარგად.